საჯარასულ ბიზნეს თემაში C ჰეპატიტის მკურნალობის პროგრამაზე მუშაობა იწყება პროგრამა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოსთან და საჯარასულების სამინისტროს ერთობლივით ხორციელდება პროგრამაზე სამი ექსპერტი მუშაობს რომელიც კონკურსის სახით იქნება არჩეული კონკურსი დღეს გამოცხადდება როგორც ფონდ ღია საზოგადოება საქართველოსთან აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს საქართველოსი C ჰეპატიტი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა და ეს პროექტი ხელს შეუწყობს მაქსიმალურად მოხდეს დაავადებულთა პრევენცია საჯარასულების სამინისტროსთან ერთად ვიწყებთ პროგრამას, რომელიც პირველ ეტაპზე მიეძღვნება ამ სისტემაში ცეჰეპატიტის პრევენციის, დიაგნოსტირების და მკურნალობის პროგრამის შემუშავებას. პროგრამა იქნება გამსწრებული, ის მოიცავს წარმოსადგენ რაოდენობას იმ ადამიანებს, რომელთაც სკოლარობა დასჭირდებათ საჯარასულობის სისტემაში, აი ამ მკურნალობის საერთო ღირებულებას და იმის შესაძლებლობას, რომ მაქსიმალურად მოხდეს ამ დაავადებულთა ყურადღებით, დაავადებულთა მიმართ ყურადღებით მოპყრობა.